ჩემი თავდაცვის ინსტინქტი უფრო ძლიერია, ვიდრე ის, რომ გამოვიყურებოდე დამჯერ გოგოდ. მე შემიძლია ვიყო კეთილი ისე, რომ მსხვერპლად არ გავიღო ჩემი სული. მე შემიძლია დაუჯერო ადამიანებს და ამავე დროს არ გავხდე სუსტი. მიუხედავად ჩემი თმილი განწყობისა, მე შემიძლია საზღვრების გავლება. მე შემიძლია ვიყო ქალური ისე, რომ ვარი არ ვთქვა ჩემს ძალაზე. მე ადამიანებს ვაგრძნობინებ, თუ რასთან შეიძლება მქონდეს საქმე და რასთან არა. ყველაზე მთავარი საპასუხისმგებლო ადამიანი ჩემთვის ვარ მე თვითონ. მე ვიმსახურებ იმას, რომ პირველ რიგში ვიფიქრო საკუთარი თავის მოთხოვნებზე. მე ვგრძნობ სიხარულს, როცა ჩემს თავს ხდება რამე კარგი მოვლენა. ჩემს საჭიროებებზე ზრუნვით მე ვხდები მოსიყვარულე და გულუხვი ადამიანი. მე ფოკუსირდები ჩემს შინაგან სამყაროზე და არა გარეგანზე. ჩემთვის მნიშვნელოვანია ჩემი პირადი აზრი ჩემზე და არა სხვისი. ურთიერთობებში მე ვკონცენტრირდები ჩემს სურვილების სიამოვნებაზე. მე ყოველთვის ვგრძნობ კავშირს რეალობასთან. ჩემთვის მთავარია, რომ ვენდობი ჩემს ინტუიციას, ვიდრე სხვა ადამიანებს. დღეს მე ვთავისუფლდები მენტალიტეტიდან კარგი გოგონა. მე მსხვერპლად არ მომაქვს თავი იმისთვის, რომ მამაკაცი შევინარჩუნო. მე ვაცნობიერებ, რომ ხანგრძლივი ურთიერთობისთვის კარგი გოგოს სინდრომი არ გამომადგება. მე არ ვთვალთმაქცობ და არ ვიმყოფები იქ, სადაც არ მინდა ყოფნა. მე საკმაო ყურადღებას ვაქცევ ჩემს გრძნობებს და უსაფრთხოებას. მე ვაანალიზებ ჩემს გრძნობებს, ვამბობ, რასაც ვგრძნობ და ვავლენ იმას, როგორიც ვარ სინამდვილეში. მე ვუარყოფ დანაშაულის გრძნობას. მე ვირჩევ ვიყო მოგებული ამ სამყაროში. ყოველ დღე მე ვგრძნობ კავშირს საკუთარ თავთან და მოთხოვნილებებთან. მე ვიცი, რა მინდა და მჯერა, რომ მე მას ვიმსახურებ. მე პატივს ვმცემენ ჩემი ძალისთვის და არჩევითობისთვის. ხალხთან მე ვურთიერთობ სიმართლით, რადგან მე პატივს ვცემ საკუთარ თავს. მე პატივს ვცემ საკუთარ თავს, ამიტომ შემიძლია იგივეს ველოდო სხვებისგან. მე არ გადავაბიჯებ სხვა ადამიანს და ასევე არ მივცემ უფლებას გადამაბიჯონ მე. მე ვიცი, რომ უნდა ვფლობდე ეგოიზმის გარკვეულ დოზას. მე პატივს ვცემ ადამიანის უფლებებს და მზად ვარ დავიცვა საკუთარი. მე ვაცნობიერებ, რომ ჩემს ხმას აქვს მნიშვნელობა. მე ვაცნობიერებ, რომ ძველი რწმუნებულებები უკვე არ მუშაობენ. ჩემს ცხოვრებაში არ აქვს ადგილი გულუბრყვილობას და უცოდველობას. ჩემთვის მთავარია ვიყო ერთგული ჩემი პრინციპების, ვიდრე თავი მოვაწონო ვინმეს. მე ვიღებ პასუხისმგებლობას ჩემს ცხოვრებაზე. მე მაქვს საკმაო სითამამე და გამჭრიახობა. მე ვამჟღავნებ ჩემს კომპეტენტურობას. მე ვამჟღავნებ ჩემს უნარებს, აღარ ვმალავ მათ სხვებისგან. მე თვითონ ვზრუნავ საკუთარ თავზე, ისე რომ არ ველოდები ამას არავისგან. მე ვაცნობიერებ, რომ ვიყო კარგი, არ ნიშნავს მქონდეს კარგი ურთიერთობა საკუთარ თავთან. მე ვცვლი ჩემს ძველ შეხედულებებს და რწმუნებულებებს ამ აფირმაციებით, რომელიც მაძლევს ძალას. მე ვწყვეტ ვიყო მიამიტი და მიმდობი, რომ არ გამომიყენონ. მე მაქვს წმინდა ვალდებულებები საკუთარი თავის წინაშე. მე არ ვაძლევ ადამიანებს მეორე და მესამე შანსს, თუ ისინი მღალატობენ. მე ვეუბნები გარშემო მყოფებს იმას, რაც არ მომწონს. მე მზად ვარ გადავხედო ურთიერთობის მდგომარეობას და შევცვალო ის ისე, რომ ყველას აწყობდეს. მე ვაღიარებ ჩემს რისხვას. მე ვაძლევ უფლებას ხანდახან ვიყო ცუდი ვინმესთვის. მე ვიცავ ჩემს შეხედულებას მაშინაც, თუ ეს ვინმეს არ მოსწონს. მე არ ვადანაშაულებ ჩემს თავს, თუ რამე არ გამომდის. მე არ ვინარჩუნებ სიკარგეს, თუ ეს მე მავნებს. მე ვუსმენ ჩემს ინტუიციას. მე არ ვთმობ ჩემს ინტერესებს იმისთვის, რომ ვინმე მიმიღოს. მე ვიცი, რომ არავისთვის კარგს არ გავაკეთებ ჩემი თავის გამოყენებით.